ხელ დაიჭირე. მე მომერია. დიდი სურვილი. დავწერო ჩემი ბიოგრაფია. პირამას გიდებთ არ ვიქნები ორიგინალური. ვეცდები ვიყო მორიდებული. ზედმიწევით და თავდაბალი. საუკეთესო ჩემთვისებებს მეკუთვნება და მის შესახებ მე თვითონ ვიტყვი 2-3 სიტყვას. არა ვყაფილოარ არასდროს რეპორტიორად. არა ვყაფილოარ ასათან წობი. არ განმიცდი ასოების ლაკის სუნი და ახლად გამოსული გაზეთების არომატი. არ დიდ ქუჩებში მიმუშავია ფეხსაცმლის წმენდავად. წარმოიდგინეთ აფრიკაშიც კი არ ვყაფილოარ და რომის კი არ მომიკლავს. და ამის შემდეგ აღარც გაგიკვირდებათ რომ არ მყოლია მეგობარი, არც კონდუქტორი, არც ლოთია, შეფოთი, არც ჯიმგირი, არც გოხი, არც ბოსი, არც ხდელი, არც ზანგი, არც რუსი, არც კომუნისტე, ტანკი, არც ვაიტმენი, არც ტოლსტოი. მიყვარდა მხოლოდ ბედის წერა, როგორც ერთობა კაცისა და ბუნების ყველა კანონების. მიყვარდა მეფე ოიდიპოს, თავისი უნებით, თავისი ბედით, დანიის პრინცის ჰამლეტის ყველა სისუსტეები და ჩაილ ჰაროლდის მოწყენილობა. მიყვარდა ნაპოლეონი თავისი პოზით, მიყვარდა ჰიტლერი თავის სიგიჟით და მიყვარს ლენინი, რატომ არ ვიცი. მიყვარს წანე ბალახი თავის სიჩუმით და კაცი თავისი ნერვიული ხმით. წინასწარმეტყველში მიყვარს მისი კაცური ტანჯვა და არა მისი წინასწარ წავრეტა. კაცში არ მიყვარს თავდაბლობა, ძაღლში კი ის რომ ყეფა არ იცის. მე ვიცი, ცოცხალ სამყაროს აქვს ორი ხმა, კაცის და მხეცის. ორუსთაველო, ეს ხო ლექსი. ერთიანი სოფლიოს პირველი პოეტო, ჩემო სამშობლო საქართველო, ცხოვრებით მცხოვრებო მთელი სოფლიოს. მოდი და სამყარო, რატომ გარიყე ის ვინც ყველაზე მეტად ცხოვრობ შენით. გძნობ შენ თავს, გამოხატავ შენ ღერის შენზე, გძნობებზე, ომში ვაჟკაცობაზე, სიყვარულზე, მეგობრობაზე, ბრძოლაში, მშვიდობაზე. ღერის ისე რომ მხოლოდ სოფოკლე და შექსპირი იყვნენ ღირსი ქართველობის. ოპეტის წერა, უსამართლო თუ სამართლიანო? რატომ ტოვებს ძილში რუსთაველს და საქართველოს? რატომ? აქ არის ყველაზე მეტი პრანჭია, ყველაზე მეტი უსაქმური, ყველაზე მეტი მშიშარა. აქ არ არის კონტრასტი. აქ არიან ხდალები და ნაღდები. აქ არიან არტისტები ცხოვრებაში. უიღბლავები ნამდვილ სცენაზე. აქ არიან უხმო მომღერლები. დამალეთ. ეს ქვეყანა.